სახელით ამამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. ქრისტე აღსდგა. ყველა მერთად შეძლების საებრ გავიარეთ დიდი მარხვა აღდგომის წინვალე დღესასწაული და მისი შემდგომი ერთი კვირა. Titkos rağasnayrat ubrundebit çveni marxvamdeli tsxovrebis çoul ritms ganqobis tvalsazrisit da zog shemtkhovashi tsxovrebiseuli stilis tvalsazrisitats ki ais muxti aghmaprena sulieri dadzabuloba ekspresia romelits akhasiatebda did marxvas ვნების შვიდეულს ის როგორ შემთხვევაში ადამიანებს უქრებოთ. მაგრამ ეს ასე არ უნდა იყოს. ვიცით რომ ასე არ უნდა იყოს, იმედია ვიცით რომ ასე არ უნდა იყოს. ის რაზე ჩვენ საუბრობთ, ის მდგომარეობა სულიერი რაც მორწმუნე ადამიანს, თორე ახლა ნუ გულგრილი ადამიანისათვის სულ ერთია რა პერიოდი და როგორ არის მორწმუნე ადამიანს, რომელსაც აი ამ პერიოდში, რომელსაც ჩვენ ვახსენებთ, განსაკუთრებული მდგომარეობა აქვს სულიერი, ის აღდგომის მერე კი არ უნდა ჩაუქრეს ის მდგომარეობა, რომელიც ერთგვარი პიკი არის მის წინა ცხოვრებასთან, წინა სულიერ ცხოვრებასთან შედარებით, მან ეს პიკი უნდა გახადოს ნორმად. რა თქმა უნდა, იდეალურ შემთხვევაში ასე არ არის. მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ აი ეს პიკი ნორმად გავხადოთ, ან თუ თლად იქ ვერ ვიქნებით ოდნავ. ანუ არ უნდა დაუბრუნდეთ არავითარ შემთხვევაში იმ პერიოდს, რომელიც ქონდა მარხვის დაწყებამდე. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი სულიერი გამოცდილების, სულიერი ცხოვრების სწორად წარმართული სულიერი ცხოვრების და შესაბამისი გამოცდილების ერთ-ერთი ნიშანი სწორედ ეს უნდა იყოს, რომ ადამიანი ცდილობდეს, ინარჩუნებდეს იმ პიკს, რომელსაც იგი ვნების შვიდეულს და აღდგომის წინვალე დღესასწაულს აღწევს, მანამდე კი ვარჯიშობს რა მარხვის პერიოდში. და იტვირთება პასუხისგებლობებით, რომელი პასუხისგებლობითაც იგი დიდი ხანია დატვირთულია მას შემდეგ, რაც ქრისტიანი გახდა, მაგრამ იტვირთება ამ პასუხისგებლობის უფრო მეტად გაზრდილი, როგორც რაოდენობრივ, ისე ხარისხობრივი მაჩვენებლით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაშინ, თუ ასე ვაკეთებთ, მაშინ ჩვენთვის აზრი აქვს დიდ მარხვასაც, ვნების შვიდეულსაც და აღდგომის წინვალე დღესასწაულსაც. სხვაგვარად, ეს ემსგავსება იმას, რომ ჩვენ რაღაცას ვაშენებთ ერთი ხელით და მეორე ხელით ვანგრევთ და შედეგი ნულოვანია. ჩვენ სულიერ ცხოვრებაში უნდა ჭარბობდეს დადებითი მდგენელი და არა დადებითი და უარყოფითი თანაბრად იყოს, ამეთუ მაშინ განულდება ჩვენი სულიერი ცხოვრება. როცა ჩვენ ვალდებულებები ვახსენეთ, ერთ-ერთი ვალდებულება, რომელიც ჩვენ გვაქვს, ეს არის მოციქულებრივი ვალდებულება. ვალდებულება სწავლებისა და ეს აქვს ყველას, რა თქმა უნდა, სასულიერო პირს განსაკუთრებულად ვალდებულება, მოციქულებრივი, არა მისიონერული ვალდებულება და ვალდებულება სწავლებისა. თუმცა სასულიერო პირს დამატებით კიდე ერთი ვალდებულება აქვს, რასაც საიდუმლოების აღსრულება ქვია, მაგრამ ყველა ერის ადამიანს, ვინც თავის თავს მიიჩნევს ეკლესიის ერთგულ შვილად, უფლის მართლა მოწაფეთ, მას ეს ვალდებულება ყველაფერი აქვს, ნუ საიდუმლოების აღსრულების გარეშე. გახსოვთ, რომ ერთი თავდგარი მაცხოვარი როგორ მოძღვრავს მოწაფეებს, წარვედით და მოიმოწაფენით და ყოველი წარმართი, ანუ ურწმუნო ადამიანები და მერე ნათელსცემდით მათ სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. და უნდა ითქვას, რომ ჩვენ სასულიერო პირები აი ამ პრინციპს თანმიმდევრობას ვარღვევთ სამწუხაროდ, ჩვენ ჯერ არ მოწაფებია და ისე შეიძლება მოვნათლოთ ეს თავისთავად უკვე უფლის ამ ცნების და კურთხევის დარღვევაა, მაგრამ ზოგადად ეს ვალდებულება ჩვენ გვაქვს. ეს ვალდებულება იორი შესასრულებელი არ არის. სახარებისეული კონტექსტის თვალსაზრისით თუ შევხედავთ,
რა შემთხვევაში შეიძლება ადამიანმა აღასრულოს მოციქულებრივი ანუ მისიონერული ვალდებულება, ვალდებულება სწავლებისა, როდესაც ჩვენ თუნდაც ერის ადამიანები ახლობლებს, მეგობრებს ჩვენი ცხოვრების წესით, ჩვენი შინაგანი მდგომარეობით გადავცემთ ჩვენს წმენას. Რა არის მისიონერობა? მისიონერობა არის რაც მივიღე იმის გადაცემა. დამახინჯების გარეშე. Რა შემთხვევაში შეიძლება მე გადავცე მიღებული სხვას დამახინჯების გარეშე, თუ მე ეს მივიღე მართლა და თუ ჩემს დაცემულ ბუნებაში არ დეფორმირდა, არ დამახინჯდა და სახე არ დაკარგა. Ანუ იმისათვის რომ ეს ვალდებულება შევასრულო, მე თავად უნდა ვცდილობდე განწყვეტილ მდგომარეობაში ვიმყოფებოდე, იმიტომ რომ თუ ესე არ ვიქენი, ადამიანს ყველაფრის გაფუჭება შემიძლია მინა გითხრათ, ყველაფრის. Ასე რომ ეს ერთ-ერთი ვალდებულებაა ჩვენი, რომელთაც უნდა დატურთულები ვიყოთ და გაცნობიერებული ქონდეს, თუ აი დამთავრდა მარხვა, დამთავრდა აღდგომის ყინვალი დღესასწაული და ახლა რა ვქნა? ის რაც მე დავაგროვე, სხვებისათვის საცნაური უნდა იყოს. არაფარისეულურად, არა თვალთმაქცურად, რომ აი ნახე ჩემო მომხედეთ, არა. შინაგანი მყუდროებით, შინაგანი მდუმარებით, შინაგანი სიფაქიზით, შინაგანი სიღრმით, შინაგანი ნათლით გნებავთ, რომელიც უხილავია ჩვენთვის, იმიტომ რომ სამწუხაროდ ჩვენ არ მიგვიღწევია გრიგოლ ხანძთელის მსგავს საფეხურამდე, მაგრამ ის, რასაც რწმენა ქვია, რომელი რწმენა ჩვენ განგვიცდია, სწორედ ის ნათელია თავის დაბალ საფეხურებში, როცა ავლენს საკუთარ თავს. ხო და იმ ნათლით, იმ ფაქიზი ნათლით, იმ მიუაჩდილებელი ნათლით, რომელიც ჩვენს გულში უნდა იყოს, იმ სანთლით, რომელიც ჩვენს გულში უნდა ენთოს უნდა მისიონერობდეს შეუძლებელი ადამიანს, ეს სანთელი გულში ენთოს და ეს მის გარე სამყაროზე არ მოქმედებდეს დადებითად, ხოლო თუ ჩვენ ვატყობთ, რომ ჩვენი ცხოვრების წესით, მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი რელიგიურობით, არ ვამბობ სულიერებით, იმიტომ რომ ეს სულიერება აღარ იქნება, ჩვენი რელიგიურობით ჩვენს გარშემო ყოფ სამყაროს კი არ ვაშენებთ, არამედ უფრო დესტრუქციულს ხდით, უფრო ვამძიმებთ. მაშინ რაღაცა ჩვენში რაღაცა ისე არ ხდება, როგორც უნდა ხდებოდეს. იმ იშვიათი გამონაკლისის გარდა, როცა ჩვენს გარშემო არიან ადამიანები, რომლებსაც ქრისტე გაცნობიერებულად ზულთ. მაგრამ მე მინდა გითხრათ, ასეთი ადამიანები საქართველოში არც ისე ბევრია. ასე რომ იმიტომ რომ არის ხოლმე ხანდახან ეს საცდური, რომ ადამიანი თვლის, რომ რაღან რელიგიურად ცხოვრობს, ის უკვე წმინდაა. შესაბამისად, ის გარშემო ადამიანები, რომლებიც მის გარშემო არიან, ისინი უწმენდურები არიან და მისი იქ მყოფობა სხვებს რომ აღიზიანებს, ფიქრობენ, რომ იმიტომ აღიზიანებს, რომ ისინი ქრისტეს ვერ იტანენ. ძალიან ხშირად, მე მინდა გითხრათ, ჩემი მცირე სამღვდელო პრაქტიკა მაჩვენებს ამას, ძალიან ხშირად ჩვენს გარშემო მყოფი ადამიანები ჩვენს რელიგიურობაზე იმიტომ კი არ ღიზიანდებიან, რომ ისინი ქრისტეს სიძულვილს ატარებენ გულში და ჩვენ კიდე წმინდა გული გვაქვს, არამედ იმიტომ, რომ ჩვენ ჩვეულებრივი ფარისეველი და ფანატიკოსები ვართ, რომლებსაც არ გაგვიცნობიერებია, რომ სულიერი ცხოვრება შეუძლებელია საკუთარი დაცემული ბუნების, სხვისი განუკითხველობის, სიმდაბლის, სიმშვიდის, მორჩილების, ურისხველობის გარეშე და ჩვენ ყველაფერ ამით შეპყრობილები ვართ. საკუთარი თავი რაღაცა გონია, მრისხანენიც ვართ, არც სიმდაბლე გვაქვს, არც მორჩილება გვაქვს, არც სიყვარული გვაქვს, ყველა ზემოდან უყურებ და გგონია რომ მისიონერობ. რა თქმა უნდა, ეს ანტიმისიონერობა და ქრისტიანობა საერთოდ არაფრის შუაში არ არის. იმისათვის რომ ჩვენ ვიმისიონეროთ, როგორც თქვით, გახსოვთ იგივე მათეს სახარებაში მონარიდის წეღან თქვით, რომ წარვედი და მოწაფენი და ნათელსმდით, იქ ესეთ რამეს ამბობს უფალი და ასწავებდით ადამიანებს, ასწავებდით მათ დამარხოთ ყოველი რავდენი გამცენ თქვენ. აი რაც მე წეღანაც გითხარით, მისიონერობა ნიშნავს, მოციქულებრივი მოღვაწეობა ნიშნავს იმ ნამდვილი მართალის სწავლების ჯერ გაგებას, მერე დაცვას, შენახვას, რომ არის დამახინჯდეს და მერე მის გადაცემას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და იგივე კონტექსტში, რაზეც ეხან გესაუბრებოდით, ადამიანი შეიძლება ეგონოს თავისთავად ქრისტიანი და გარშემო მყოფთათვის ის მონსტრად იქცეს, რელიგიურ მონსტრად. ეს ხდება იმიტომ, რომ ჩვენ ვიგონებთ ხშირად ქრისტიანობას. ამიტომაც არის ხოლმე ხშირად გეუბნებით სულ, რომ ოდესაც თქვენ
მოქმედებ თქვენს ახლობლებთან და გგონიათ რომ ეს ქრისტეს სახელით მოქმედება ყოველთვის გადაამოწმეთ თქვენი თავის სახარების მიხედვით მოქმედებთ თუ არ მოქმედებთ სახარების შესაბამისად არის თქვენი გული მომართული თუ არა და ასე შემდეგ ანუ ჩვენ უნდა გქონდეს აი ეს ეტალონი ხო საზომიერთეული გნება ვექტორი მიმართულება ასე შემდეგ რის მიხედვითაც ჩვენ ვზომავთ საკუთარ თავს პირველ რიგში ეს არის სახარება და ამერწმუნეთ რომ სახარების მიხედვით თუ მუდმივად გავზომავთ თავს აღმოჩნდება რომ ჩვენ ძალიან ხშირად აღმოვჩნდებით სახარების სივრცის მიღმა ძალიან ხშირად იმდენად რთულია რომ სულ სახარების მიხედვით არა მარტო მოქმედებდე არამედ სახარების მიხედვით ფიქრობდე სახარების მიხედვით მეტყველებდე სახარების მიერი ინტონაცია ქონდეს ხმაში სახარების მიერი მზერა ქონდეს სახარების მიერი ჟესტიკულაცია სახარების მიერი სიარულის მანერა ყველაფერს მნიშვნელობა იმდენად რთულია პრინციპში შეუძლებელიც რომ ადამიანი მუდამ როცა ადამიანს მართლა სულის გადარჩენა უნდა და მართლა უფლის ერთგულება უნდა, ადამიანი ხდება მუდმივად მობილიზებულ მდგომარეობაში. აი ეს თეოფანე დაყურებული ცნობილი სიტყვები, მოჭმული სიმივით. მუდმივად და როგორც კი ოდნავ მოეშვები, ხო, მოჭმული სიმი მოეშვება და იმ წამზე კარგი ბგერის მაგივრად რაღაც საშნელებას გამოსცემს, ხო? აი ადამიანის ეგრე როგორც კი მოეშვება იმ წამზე. ეს გამოცდილება უნდა შევიძინოთ ჩვენ. ჩვენ უნდა გვეშინოდეს ჩვენი მიძინებული მოშვებული მდგომარეობისა. ჩვენ უნდა ვატყობდეთ, ჩვენ უნდა მოვიპოვოთ ის გამოცდილება, რომ როგორც კი მოშვებული ხარ იმ წამსვე აი რაღაცა, ნუ რა ვიცი. ნუ რაც რა უნდა მეთქვა ნაგვის წყარო ხდებით მეთქი და არა უარესი ის 7 თავიზე უარესი რომ მოყავს ის ჩასაფრებულია. ეს ესე ხდება. და ამიტომ რელიგიურობას ვინ არჩევნებთ? რელიგიურობა ჩვენი მეორე ბუნება ხდება, იმიტომ რომ მივეჩვიოთ რავალი წელი ეკლესიურად ცხოვრობთ. შესაბამისად რელიგიურობა, რომელსაც თან არ ახლავს აი ეს მობილიზება და მოჭიმულობა სახარების მიხედვით, ხდება რაღაცა სხვა ტიპის ჩვენს მიერ გამოგონილი ქრისტიანობა. ამიტომ ეს სიტყვები ასწავლებდი დამარხვად ყოველი რაოდენი გამცენ თქვენ, ეს არ სრულდება ჩვენ შემთხვევაში, ამიტომ ის პირველი მუხლის არ სრულდება. მერე ესეთ რამეს ამბობს უფალი, რომ აჰა, ესე რა მე თქვენთანა ვარ. ანუ დავალებას გვაძლევს, იკორექტირებას უკეთებს, ეს დავალება როგორ უნდა შესრულდეს, რომ რაც მე გითხარით, ის უნდა გადაეცეს ხოლოს. და მერე აი ამის მერე ძალიან მნიშვნელოვან საიდუმლოებრივ რამეს გვეუბნება. ერთია როცა რაღაცას დაგავალებენ და მერე წავლენ და უნდა აკეთო და მეორე სხვა რამე და ეს სხვა რამე არის ის, რაც შესაძლებელს ხდის იმ ორი შეუძლებლის გაკეთებას. ის ორი შეუძლებელია. ჩვენ ახლა რაც არ უნდა ეს ფილაპარაკოთ და რაც არ უნდა სუახსენოთ საკუთარ თავს ადამიანს, ამის უნარი არ აქვს მოჭმული იყოს და სახარების მიხედვით იცხოვროს. სამწუხაროდ. მაგრამ აი გვეუბნება მესამეს და აჰა ესე რა, მე თქვენთანა ვარ ყოველთა დღეთა ვიდრე აღსასრულამდე სოფლის. ანუ ეს რას ნიშნავს? სულ თქვენთან ვარ უფალი ამ უფალი ამაღლდა, რა თქმა უნდა. მაგრამ ამაღლდა როგორც ადამიანი. ამით ჩვენი ბუნების განხრთობილი, უკვე განხრთობილია მისი ბუნება, მისი განხრთობის ის საფეხური, ის ეტაპი გამოვლინდა, რომლისათვისაც განკაცდა ღმერთი, როდესაც სრულად განდიდდა ადამიანური ბუნება იესო ქრისტეში. ანუ ამაღლება არის ადამიანური ბუნების, თორე ხომ წარმოგიდგენიათ ღმერთის ამაღლება რას ნიშნავს? ანუ ძეღვთისას ამაღლება მისი ღვთაებრივი ბუნებით რას ნიშნავს? რას ნიშნავს ეს გაუგებარი სიტყვებია? რას ნიშნავს ამაღლება? ღმერთი ყველგან ყოფია. ანუ ამაღლდა ადამიანური ბუნებით, მაგრამ უფალი დარჩა ჩვენთან. უფალი განსაკუთრებულად დარჩა ჩვენთან, იმიტომ რომ ის განსაკუთრებულად მოვიდა და მოვიდა ისე, რომ ჩვენ აღარასოდეს დაგვტოვებს. მოვიდა ისე, რომ ჩვენი ბუნება ზეცაში აგიტაცა და მარჯვენით მამისა დასვა. მოვიდა ისე, რომ ეს გააკეთა იმისათვის, რომ მე მისი ნაწილი ვყოფილიყავით, ჩვენ მისი ნაწილი ვყოფილიყავით. ამიტომ ჩვენ და ღმერთი განუშორებელნი ვართ ამის მერე. ამიტომ ის მუდამ ჩვენთან არის. ეს ღვთისმეტყველო თვალსაზრისით ძალიან
მრავალი დაწერილი ამის შესახებ და მთელი ქრისტიანობა ფაქტობრივად ეს არის, ღმერთი სულ ჩვენთან არის, რომ ჩვენთან არის ღმერთი რეალურად ნამდვილად, მაგრამ უფალი მოციქულებს ეუბნება, რომლებმაც ჯერ ეს არიციან, სანამ სულთმოფენობა არ მოხდება, მანამდე ეს გაცნობიერებული მათ არ აქვთ, მაგრამ ჩვენ გვახსენებს, რომ მე თქვენთან ვარ, თქვენთან სულ მუდამ. ამიტომ როცა საუბარია, რომ ჩვენ სახარების მიხედვით უნდა ვიცხოვროთ, ეს რაღაცა თეორიული დატოვილი სახელმძღვანელო, პრაქტიკული სახელმძღვანელო თუნდაც კი არ არის, თქვათ, როგორ ვიცხოვრო რელიგიური ცხოვრებით. ეს ცოცხალი ღმერთის, რომელიც მუდამ ჩემშია, თან ჩემთან დარჩა, ჩემს გვერდზე კი არ დარჩა, ჩემშია, იმიტომ რომ მე მისი ადამიანის სხეული გახადა თავისი ტაძარი და ესე იგი, ეს არის არა ინსტრუქცია დატოვილი, არამედ სახარება ეს არის უფლის ცოცხალი ღმერთის ცოცხალი სიტყვა, რომელიც ჩემშია. ამიტომ უფალი განსწავლის მე არა 2000 წლის წინ დატოვილი სიტყვის მიერ. აი რატო ვამბობთ, რომ ვიკითხოთ მუდამ სახარება? სახარება, იმიტომ კი არნა ვიკითხოთ, რომ ესე იგი ისეთი, თქვათ, უგუნურები ვართ, რომ ბოლო-ბოლო ვერ გავიგეთ რა წერია. რა ამხელა წიგნია სულ თავიდან ბოლომდე 27 პატარა წიგნი. ხო? და არიან, მე მინდა გითხრათ, არიან ადამიანები, რომლებსაც თავეთი პროფესიიდან გამომდინარე, ფილოლოგები არიან ან რაღაც ასეთი, რომლებმაც წინვალეთიციან სახარება, შინარსის თვალსაზრისით ფილოლოგიური კვლევიდან გამომდინარე და ასე შემდეგ, მაგრამ ურწმუნოები არიან. ანუ სახარება, იმიტომ კი არ სახარებას, იმიტომ კი არ ვკითხულობდეთ, რომ 2000 წლის წინ დაწერილ სიტყვას კიდევ ერთხელ ვიმეორებთ. არა, არამედ სახარების თითოეული სიტყვა არის ცოცხალი ღმერთის ცოცხალი სიტყვა, რომელიც ჩემშია, ჩემშია. ამიტომ უფლისაგან განსწავლა ხდება აწმყოში, არა 2000 წლის წინ და 2000 წლის წინ მოციქულს უთხრა. თქო მე რანერად მეხება ეს? მე მეხება ეს, იმიტომ რომ ის აწყოში ჩდება ჩემში ეგ სიტყვა. აწყოში, ჩემში. უფლის განსწავლა ხდება აწყოში. მარადიულად, მარადიულობა ნიშნავს, აი რომ გასაგები როგორ გახდეს აწყოში როგორ? მარადიულად, იმიტომ რომ აწყოში როგორ 2000 წლის წინ თქვა, 2000 წლის წინ გააჟღერა. მარადიულად, იმიტომ რომ ის მარადიული ღმერთია. იესო ქრისტე ღმერთია, ადამიანურ ბუნება აქვს, მაგრამ მარადიული ღმერთია. მარადიული რას ნიშნავს? მარადიული მას კი არ ნიშნავს, რომ არ მთავრდება. ამას მარადისობა არ ნიშნავს დროს, უსასრულო დროს. მარადისობა ნიშნავს დროის არარსებობას. დრო არ არსებობს, საერთოდ არ არის, არც გუშინ, არც დღეს, არც ხვალ, არც ერთი წუთის წინ, არც ერთი წუთი, არც ამ წყოში, არც ერთი წუთის მერე. დრო საერთოდ არ არის, დროის ფენომენი არ არსებობს ვარადესობაში. გასვით, ეს არის ამის ლოგიკურად, რა თქმა უნდა, გაანალიზება რთულია, მაგრამ ამაზე უკეთ ახლა უბრალოდ ამის თქმა შეუძლებელია. ეს არის, კიდევ ვიმეორებ, მარადიული სიტყვა, რომელიც მოუკლებლივ არსებობს და რადგან იგი მარადიულია და მოუკლებლივ არსებობს, რეალურ დროში ხდება ჩემთვის. აი სწორედ ეს არის მთავარი და ეს იმ შემთხვევაში არის შესაძლებელი, თუ მე სახარებას უბრალოდ ლოგიკურად კი არ, ლოგიკურათაც რა თქმა უნდა და ფიზიკური თვალებითაც რა თქმა უნდა და თუ მესმის ყურებითაც, ანუ მატერიალური საშუალებით, ლოგიკაც, თვალებიც, ყურის სასმენელიც, ეს მატერიალური საშუალებებია ინფორმაციის მიღების, გადამუშავების და ასე შემდეგ. მაგრამ არტო ამითი ვერ იგებს ადამიანის სახარებას. იმისათვის რომ ეს ყველაფერი ჩემშიგნით ხდებოდეს რეალურ დროში, უფლის სიტყვა, ამისათვის საჭიროა შინაგანი ცხოვრება, რაზეც ჩვენ ხშირად საუბრობ. შინაგანი ცხოვრება. სწორედ შინაგანი ცხოვრების შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ადამიანის გული არის დაცული, განწმენდილი და ღვთის სიტყვის მომსმენი, მიმღები, დამნახავი, მოდი ესე ვთქვა, აი ხშირად ვეუბნებით ხოლმე, რომ ვისაც რწმენა არ აქვს, რომ აი ან სუსტია, ან ეჭვებით არის ქრისტეს ღმერთობის რწმენას გულისხმობ, ვეუბნებით, აი ჩაუღმავდი სახარებას და თუ შენმა გულმა მიიღო ქრისტე როგორც ღმერთი, მიიღო, თუ შენმა გულმა ქრისტე როგორც ღმერთი არ მიიღო, ვერავინ ვერ დაგეხმარება, ვერცერთი მღვდელი ვერ დაგეხმარება. მე შემიძლია დაგეხმარო იმ შემთხვევაში, თუ შენ ქრისტე როგორც ღმერთი გწამს და მე თუ გწამს, მე გეტყვირო, გწამს და რატო არ იჯერებ მისას? გწამს და რატო ხარ გულგრილი? გწამს და რატო ყოველწამიერად მას არ ეძებ რა, უკვე იპოვე თუ რა არის? გწამს და რატო არ ასრულებ მის ცნებებს? გწამს და მისი ნება რატომ არიცი და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ადამიანს არ აწამს, მე შეაგონი ახლა ადამიანს, რომელსაც არ აწამს, ამდენიც გინდა რა აზრი აქვს, მაგრამ როგორ ირწმუნოს? ერთადერთი გზა ეგ არის ადამიანური შეთავაზებას გულისხმობ, რომ ესე იგი ღვთის სიტყვას ჩაუღმავდე და ნახო შენ გულს როგორ შეეხება და რაღაცნაირად
დიალოგის მსწელობა იყოს მასთან. საიდუმლოება ის, მისტიკა არის, ამ აქ ჩვენ ლოგიკა უძლურია. Მაგრამ თუ შინაგანი ცხოვრება, ანუ შიგნით თუ რაღაცა ის რე დეთას ჩვენ თეოლოგიური არსებანი ვართ, დეთას ჩვენ სამყაროს მიღმიერყოფერებასთან კომუნიკაციის შესაძლებლობა გვაქვს, რაც ბიოლოგიურ არსებას არ ექნებოდა და ვერ ექნებოდა. აი იმის საშუალებით ხდება ამ ყველაფრის გაგება და შესაბამისად ჩვენი გული სწორედ აი ამ მადლის მიერ ხდება განწმენდილიც და მე ვიწყებ თანამშრომლობას მასთან და ნელა მე ვხდები ღვთის სიტყვის დამნახავი, ღმერთის დამნახავი, ღვთის სიტყვაში ღმერთის მოსმენის უნარი მაქვს და გაგების, რაც აი ფარისევლებს არ ქონდათ, მათ შორის იუდას არ ქონდა, ხედავდა ესმოდა, მაგრამ ვერიგებდა. და მე მიღების. აი ეს არის. ეს არის შინაგანი ცხოვრება. ასეთი გული უნდა გქონდეს ჩვენ. თუ ასეთი გული არ გვექნა, არაფერი არ გამოვა. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა ამისა, ჩვენ დღეს თომას კვირა იცით და ძალიან უცნაურ სიტყვებს ეუბნება. ეს ისტორია ხა არ მომაყოლოთ, იმედია თომას ისტორია იცით. წირვაზეც მოისმინეთ სახარება. ძალიან უცნაურ სიტყვებს ეუბნება. თომა ხო აღიარებს მას, აღიარებს და თომას ეუბნება, რომ ნეტარ არიან, რომელსაც არ უხილავ. თომა იხილა, მისი სხეული იხილა და მიხვდა, რომ აღდგა მკვდრეთი. ნეტარ არიან, რომელთა არა უხილავდა რწმენე. აი აქაც ზუსტად შინაგანი ცხოვრებაზეა მოწოდება. ანუ თომამ ფიზიკური თვალით რო იხილა მისი ჭრილობები, ესე იგი მისი განჟის უნარი, ლოგიკა, ლოგიკური აპარატი, შემეცნებითი ორგანო, გარე სამყაროს შემეცნებითი ორგანო, რომელიც მისთვის უპირატესი აღმოჩნდა სულიერ შემეცნებაზე, თუმცა არა მარტო მისთვის, მინდა გითხრათ, 80 ქულების პრინციპში ასე იყვნენ, იმიტომ რომ მენელსაცხებლადედები უნებიან და არჯერათ და სანამ უფალი არ გამოეცხადათ, გამოეცხადათ მაინც არჯერათ ნამეტნავი სიხარულისაგან. ანუ რას ნიშნავს ნამეტნავი სიხარულისაგან? ის რაც ის ბედნიერება, რაც მათ თვალწინ ხდება ლოგიკის მიღმა და ამიტომ ვერ იჯერებენ. ეს ბუნებრივია ადამიანისათვის, რომელსაც შინაგანი ცხოვრება ჯერ არ აქვს. და ჩვენ ნუ მივედრებით მათ. ზოგს აქვს ხოლმე, ნუ ახლა 20 ქულებმა ვერა და აბა, არა, შენ სხვა მდგომარეობაში ხარ, შენ ახალი აღთმის მოქალაქე ხარ, 20 ქულებზე ჯერ არ არის გარდამოსული სულიწმინდა ღმერთი, რომელიც ყველა იმ საიდუმლოებაში განგვსწავლის, რაც ქრისტემ გააჟღერა, უფალი ამას თვითონ ამბობს მე. რაც მე გითხარით, იმას გასწავლით, გაგახსენებთ, განგიმარტავთ სულიწმინდა ღმერთი და თქვენში და ჩემში და ჩვენში სულიწმინდა ღმერთი გარდამოსულია უკვე. ჩვენი მდგომარეობით უფრო მაღლა ვდგავართ, ვიდრე მოციქულები მაშინ იყვნენ. ეხლა მოციქულები ზეცაში არიან და წვერვალნი არიან და მაგალითნი, მაგრამ მაშინ სანამ სულიწმინდა ღმერთი გარდამოვიდოდა, ისინი ზღვარზე დგანან ძველი და ახალი აღთქმისა. მათი ღირსება არის ის, რომ ყველაფერი იციან, რაც ჩვენ ვიცით. მათ არიციან ჯერ ეს. მათი ღირსება სხვა რამეა. მიუხედავად იმისა, რომ შინაგანი სამყარო მათი განათლებული ჯერ მადლით არ არის, მათ იესო ქრისტე ვერ მიხვდნენ რა ვინ არის, მაინც იცნეს ინტუიციურად, იმიტომ რომ ისინი უანგარო ადამიანები იყვნენ. და ჰქონდათ ეს ბუნებითი სიმდაბლე და უანგარობა, რომლის საშუალებითაც და სინდისი სწორად მუშაობდა მათი, რომლის საშუალებითაც მიხვდნენ, რომ ქრისტეს ერთგულება ღირს და მისთვის სიკვდილიც ღირს. გასმით? აი ეს არის სიცოცხლე რო იყო მასში, ინტუიციურად მიხვდნენ ამას. აი მათი ღირსება ეს არის სწორედ. ხოლო ჩვენ შინაგანად განათლებულნი ვართ, მადლის მიერ, ახალი აღთქმის მოქალაქენი ვართ. ამიტომ, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ როგორ უნდა ვიხილოთ იესო ქრისტე შინაგანად, ვისაც არ უხილავდა მწმენი, ანუ აქ ნიშნავს იმას, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ლოგიკური აპარატი, არა მარტო თვალი, ხილვაში მარტო თვალი არ იგულისხმება, ჩვენი ლოგიკური აპარატი წარმართველი არ უნდა იყოს. ისე როგორც ბევრ ამეში არ უნდა იყოს ლოგიკური აპარატი წარმართველი. მაგალითად ხელოვნების შედევრის შეცნობისას. ვან გოგი მომყავს ხოლმე მაგალითად, იმიტომ რომ რა ვიცი, კლასიკური ვთქვათ პერიოდის მხატვრობა შეიძლება ყველა მოიწონოს, იმიტომ რომ ბოლო ფოტოგრაფიის დონის ის არის რეალიზმია და ნუ რაღაც კაი სურათი ყოველას მოსწონს. მაგრამ აი ვან გოგის მოწონება ლოგიკური აპარატით ხდება, მაინტერესებს. არ ხდება ლოგიკური აპარატი. აბა რითი ხდება? რაღაცა სხვა ინსტრუმენტი აქვს ადამიანს შიგნით შემეცნებითი,
რომელიც ლოგიკურ აპარატზე მაღლა დგას. ლოგიკა გეუბნება, რა მოგწონს ამ სიმახინჯეში. გახსოვთ მის ცხოვრებაშია ფილმი მის ცხოვრების მიხედვით გადაღებული, როდესაც ჩასულიორ პერია სხვათაშორის ის და ეს სიმახინჯიაო და რა მოგწონს ამაშიო და ეს ვან გოგი უნდა რა შენიერება არისო. გესმით არის რაღაცა ჩვენში რომელიც ლოგიკურ აპარატზე მაღლა დგება. და მithumetes mithumes თუ ხელოვნებაში ასე mithumetes სულიერ ცხოვრებაში. და ამიტომ შინაგანი ცხოვრება გვაძლევს შესაძლებლობას ვირწმუნოთ ხილვის გარეშე. ფათაშორის პავლე მოციქულია ერთ-ერთი ასეთი მნიშვნელოვანი მაგალითი და პავლე მოციქულის მერე მთელი წმინდათა დასი, მათ არავის ხორცელად ქრისტე არ უნახავს. არავის. მაგრამ კოდებოდენ ქრისტესათვის. არს პავლეს არ უნახავს მოციქულს, და მოციქულია. ესე იგი რაღაც არის ჩვენში ის მნიშვნელოვანი. და შინაგანი ცხოვრებაზე. შინაგანი ცხოვრებაზე სუბსაუბრობთ, იმიტომ რომ შინაგანი ცხოვრების გარეშე ვერავინ იხილავს ქრისტეს, იმიტომ რომ ქრისტეს ხილვა აქ უნდა მოხდეს, აქ. მე აქ გარდაცვალების დროს, გარდაცვალებამდე რომ მივალ, მე უნდა ვიცოდე ქრისტე რო ჩემშია, ქრისტე რო ღმერთია, მე მას უნდა ვიცნობდე, ის მე უნდა მიცნობდეს. მე უბრალოდ რელიგიური კი არ უნდა ვიყო, რომ იმან თქვა და მე მჯერა. კი ბატონო, ეს ცუდი კი არ არის, იმან თქვა და მე მჯერა. მაგრამ მეც მინდა რომ ვიცნობდე, კაცო, მეც მინდა. ამიტომ ვარ თან, სასუფეველი ღმერთია და არა ის, რომ იმან თქვა, ვინც არ უნდა იყოს ის. გესმით, იმან თქვა და მე მჯერა, ეს თეორია, მაგრამ მე რო ვიცნობ, ეს სხვა არის. და ეს არის ქრისტიანობა და ამას შინაგანი ცხოვრება ჭირდება. ამიტომაც ნეტარია ის, ვისაც არ უხილავდა ვრწმენე, ეს ნიშნავს რომ ნეტარია ვისაც შინაგანი ცხოვრება აქვს და ვინც ღმერთს შინაგანად განჭორეს, განიცდის და იცნობს მას და მის წინაშეს როგორც პიროვნება იხსნება. რა თქმა უნდა, აქ კიდევ ერთი რამ არის საჭირო, რომელსაც ბოლოში გეტყვით, რასაც სიყვარული ქვია, იმიტომ რომ რატო უნდა ჩაიბრუნოს ადამიანმა საკუთარი ცხოვრება შიგნით. შინაგანი ცხოვრება რას ნიშნავს, იცით? აი აქ წინ ბჭყვიალა ნივთი მიდევს. გავრცელებული ეს ფოჩიანი კანფეტები, რომელიც მე მომწონს, ლამაზია და გემრიელია და მე მას მზერას ვწყვეტ და შინაგანად ვიბრუნებ. თავი საკუთარ თავში ვიბრუნებ მზერას. უკუპრო ექსით ცხოვრობ, ქრისტიანი ასე ცხოვრობს. აბა გადახედეთ ქრისტიანთა ისტორიას. მოწამეთა უზარმაზარი დასი და დასი, აღსარებელთა უზარმაზარი დასი და დასი, მონაზვნების უზარმაზარი დასი და დასი, რანაირად და ერის ადამიანების, რომლებიც მონაზვნებებითაც ცხოვრობდნენ და მოწამეობრივი ცხოვრებაც ჰქონდათ. რა ხდება? რატომ ხდებოდა ეს? და რომ არა ესენი არიან წმინდანები. აბა გინახავთ ლუარსაბ თათქარიძე წმინდანი, არ არსებობს ეგეთი. არ არსებობს ეგეთი. ყველა შეწირულია. რატომ? რატომ? იმიტომ რომ ბზერა მოწყვიტეს გარეგან ჭყვიალებას და პროექცია წავიდა შიგნით და ეს ეხებოდა არა მარტო გლახაკებს, არამედ დიდარ ადამიანებს, ალაფლების ხონე, თავით აღმაშენებელი გავხსენოთ, თამარი გავხსენოთ. ადამიანი როგორ ასკეტურად ცხოვრობდა და თავის შრომით რამდენს შრომით, ფიზიკური შრომით რამდენს იკეთეს აკეთებდა. აღარ ვლაპარაკობ დავითზე, რომელიც ადამიანურად რო შეხედო შეგებრალება, კაცი ცხელიდან არ ჩამოსულა. დაილია, დაიფერფლას უახალგაზრდა ადამიანი. აღმაშენებელს გულის. ასე რომ რატო ხდება რომ ეს ჩაბრუნება შიგნით, რატომ ხდება? რა ხდება ამ დროს? იმიტომ რომ შინაგანი ცხოვრების მშვენიერება, სიდიადე, სილამაზე და სიტყვება განიცადეს ამ ადამიანებმა. და ამ შინაგან ცხოვრებას კიდე სიყვარული ჭირდება, იმიტომ რომ სიყვარულის გარეშე არაფერს ადამიანი რობოტია, თუ რაღაცა მიზანმიმართულა სადღაც ისწრაფის ადამიანი, მაგრამ ის რისკენაც ისწრაფის არ უყვარს. ადამიანი ხდება რობოტია, მაგრამ რა არის მეტი რობოტი? რო დაქოქავდა წავა იქით. და აი სიყვარულისა და შინაგანი ცხოვრების ერთობის გარეშე ყველაფერი დანარჩენ, რასაც ჩვენ აკეთებთ, აბსოლუტურად ტყუილია. აი შინაგან ცხოვრებასთან დაკავშირებით, აი შინაგანი ცხოვრებაზე როცა ვსაუბრობთ, შინაგანი ცხოვრება წარმოაჩენს, რომ რა შინაგანი ცხოვრებას მე გულისხმობ პრაქტიკაში რო გადადის. შინაგანი ცხოვრება მაქვს ესეც არის. ეს არის გონებისმიერი ლოცვა, კონკრეტული პრაქტიკაა ეს. გონებისმიერი იესოს ლოცვა არის შინაგანი ცხოვრება. ეს არის გასაღები შინაგანი ცხოვრების. მის გარეშე შინაგანი ცხოვრება პრინციპში შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს გამოდის, რომ უნდა გამოვიგონო 21 საუკუნეში ჯერ ცეცხლის გამოგონება ვისწავლო, მე ესე იგი კაჟის ქვის გაკეთება ვისწავლო, მე ზუსტად იგივეა. მე რო ეხლა იესოს ლოცვა გვერდზე გადავდო და 2000 წლოვანი პრაქტიკაზე ვარი თქვა და მქონდეს პრეტენზია შინაგან ცხოვრებაზე, რადგან მივხვდი რომ შინაგანი ცხოვრების გარეშე ქრისტიანობა არ არის, არ არსებობს,
და დავიწყო მე თვითონ გამოგონება, ჩემი ამ პარტამენტით, რომ ეს გამოსtildeება არ მჭirdება და მე ვიცი კაცო, აგე რა, сахарება ხომ აქ და აგე ვიცი და მივყვები ხარ ამ საქმეს. ეს გავს ადამიანს კიდევ იმებ, რომელსაც წეში გაუშვებ და იტყვის, რომ ეს ცივილიზაცია არ მინდა, მაგრამ აქ პრეტენზია რომ 21 საუკუნის ადამიანი ვარ და გონიერი და შესაბამისად დაიწყო. ცესხლის გამოგონება, ცესხლის მოპოვება უნდა ისწავლოს, კაჟის იარაღების მოპოვება, მერე სპილენძის მოპოვება, მერე რკინის, ბოლოს რაკეტამდე უნდა მივიდეს ერთმა ადამიანმა. მიაღწევს რამე ეს? ვერ მიაღწევს. გაიყინება და მოკვდება წეში. სულ თავი და ბოლო ეს იქნება. არაფერი არ გამოვა, იმიტომ რომ ადამიანი სოციალური არსებაა. ამ სიტყვის არა ცხოველური არამედ დიდი გაგებით, ეკლესიის გაგებით, ქრისტეს მისტიური სხეულის გაგებით, გნებავთ გენეტიკური გაგებით, ერთი ძირიდან ამოსულები ვართ და ადამიანი არის სოციალური არსება ამ სიტყვის დიდი გაგები და მას არ შეუძლია დამოუკიდებლად მთელი კაცობრიობისა რაღაცას მიაღწიოს, თუნდაც მიწიერს და აღარ ლაპარაკობს სულიერი გაგებით. ამიტომ შინაგანი ცხოვრება ნიშნავს გონებისმიერ ლოცვას, იმ პრაქტიკი და იმ გამოცდილებით ასაც ეკლესია გვაძლევს და როგორც კი ადამიანი ამას დაიწყებს, აღმოაჩენს ძალიან მნიშვნელოვან დოგმატურ საკითხებს გაცოცხლებულ საკუთარ თავში. პირველი, აღმოაჩენს, რომ ადამი მართლა მომკვდარა და მან მკვდარმა გამაჩინა მე მკვდარი. ადამი მართლა მომკვდარა, როგორც კი უფლისწინება და არ ღია და მისი სული მოკვდა. სიკვდილი ამ შემთხვევაში გულისხმობს არა სულის როგორც არსის გაქრობას, არამედ სულის სიკვდილი ნიშნავს სულის მიერ ღმერთთან კავშირის დაკარგვას, ღმერთთან კავშირის უნარობას, დაბრმავებას, დაყლოებას, უნარობას, ღმერთთან კავშირი აღარ აქვს. კვდარისული ამას ნიშნავს, აი სული გინ ყოფილა, გინ არ ყოფილა, სულ ერთია. ის რისთვისაც არსებობს სული, ის ცხოველ სული არ აქვს და შეუდურად გზნობს თავს. არს ლუასებთან თქარიძეს არ აქვს სული, მაგრამ კვდარია და მაინც შეუდურად გზნობს თავს, მაგრამ თუ სულარსაბი მიხვდებოდა რომ სული აქვს, ოღონ ის სული უნდა იმ შემთხვევაში რეალიზდება როგორც კი ზღმერს დაინახავს, თავისი აი ეს ჰედონისტობა მას დატანჯავდა და დატანჯავდა თავის სულის სიკვდილი, მკვდარი რომ არის და სულიერი ცხოვრება, სულიერი შინაგანი, სულიერი ცხოვრება, ანუ შინაგანი გონებისმიერი ლოცვა ჩვენ განგვაცდეინებს აი ამ დოგმატურ ჭეშმარიტებას, რომ ჩვენი სული მკვდარია. არსებობს იგი, არსებობს, მაგრამ მკვდარია, მკვდარია იმიტომ რომ მას არ აქვს უნარი ღმერთთან ერთობისა, იგი მისთვის შეუძლებელია ღმერთთან კავშირი. და საკუთარი ძალებით მისი რეანიმაცია, რადგან არსებობს ეგება გავაცოცხლო ადამიანთვის, არ გამოვაე. საკუთარი ძალებით ჩვენი სულის რეანიმაცია არის შეუძლებელი. ის მხოლოდ ღმერთთან პიროვნული ურთიერთობით ცოცხლდება. და როცა ეს მე ვიცი თეორიულად, მაგრამ როგორც კი ადამიანი იწყებს შინაგან ცხოვრებას, ანუ გონებისმიერ ლოცვას, ამას საკუთარ თავში მიხვდება და იწყება მისი ტანჯვის ახალი ეტაპი. ქრისტიანობა მოწამეობრივი გზა, ნუ გაშინებთ სიტყვა ტანჯვა, ნუ გაშინებთ სიტყვა, ჩვენ ხო ესეთები ვართ, აი აუ რა კომფორტის, სუ კომფორტი მინა და ეკლესიაშიც მოვდივარ კომფორტისთვის, იმიტომ რომ აქამდე ხომ მქონდა რაღაც კომფორტი და ახლა მთლად დაცული ვიქნები ზეძლიერი ღმერთისაგან და ყველაფერი კარგად მექნება. საერთოდ ადამიანი არასწორად აცდენილია საერთოდ ყველაფერს. აქ იმიტომ მოხვედი, რომ ღმერთი იპოვო კაცო. იქ იმიტომ კი არ მოხვედი, რომ ემან რამე არ დაგემართოს. 200 წელი ცხოვრო, სულ წარმატები და სულ პრეზიდენტი იყო და რა ვიცი, ადამიანს რა მოუვა თავში. აქ იმიტომ მოხვედი, რომ ღმერთი იპოვო. და ღმერთი რო იპოვო, ეს არის შენში ცხოველი ღმერთს ვერ იპოვის, შენში ეშმაკი ღმერთს ვერ იპოვის, შენში ჰედონისტი, პატიმოყარე, ამაყი, ამპარტავანი ვერ იპოვ, შენში მხოლოდ ის სული იპოვის ღმერთს, რომელიც სულსაც აქვს ეს უნარი ღმერთთან კავშირისა, მაგრამ ის სული მკვდარია და იწყება ბრძოლა. ბრძოლა იწყება. შენ გწამს, რომ ღმერთი არის, მოუხმობ, მოუხმობ, სული გამოძახლეს იგივე გული, რასაც ხშირად შინაგანი გონება სხვადასხვა სიტყვებით გამოხატავთ, რეაგირებას არ ახდენს, არ ახდენს. მაგრამ ამავე დროს იცი რომ არის, იმიტომ რომ იგივე სულის, იგივე გულის ან გონების მიერ იცი რომ არის, იმიტომ რომ რამდენჯერმე შემოგაფხიზლა ღმერთმა, შემოგაფხიზლა, რამდენჯერმე შეგეხო, განგაცდევინა საკუთარი თავი, რომ შენი რწმენა გააცოცხლო, შენი ნებელობა აქტიური გახადოს, რომ შენი თავისუფლება რეალიზდეს იმით, რომ რა უყო ჩემ თავისუფლებას, რა უყო ჩემ თავის, რა მინდა მე ჩემი თავისუფლების რეალიზება, როგორ მოვახდინო და მივხვდი ღმერთო, შენ მინდიხარ, ეს არის ჩემი თავისუფლება და ამას რომ მიმახვედრა, ეხლა მიმიშვა, აჰა, მიდი და დაიწყე და ადამიანი იწყებს და ადამიანის ტანჯვა იწყება აი ამ გაგებით. გონებისმიერი ლოცვას იმიტომ გაურბიან, რომ ის ტანჯავს ადამიანს. ტანჯავს იმიტომ, რომ
ეძებ იმას, რასაც ვერ პოულობ. იცი რომ არის თან შენში და ვერ აღწევ და ეს იწება, აი როგორ გითხრა რა, ყოველ წამიერ სატანჯველად გექცევა, მაგრამ ამ ტანჯვას დიდი გემრიელი რამ ხდება უკან ეს ტკბილი რამ ეს 19-ელებაში ესეა გადმოცემული დეტარიყვენ გლოვარენი რამე თუ ნუგეშინის სემული ქრო ნუგეშინის ამ მადლისმერი მდგომარეობა გლოვარება სწორედ ის მდგომარეობა რო ეძებ და ვერ პოულობ და განიცდი ამას მგლოვ კერტინი ხარ მგლოვარებ გლოვარებ როგორც საკუთარი ახლობლის გარდაცვალებას რომელიც წინ გისვენი აი ეს მგლოვარებ შენ იმ საკუთარი მკვდარი სულის ხედვას მაგრამ ნუგეშინის ამ არაყოვნებს და ის მოდის ასე რომ ეს ერთი მხარე შინაგანი ცხოვრებისა, რომ ჩვენ სულს კვდრათ დაგვანახებს და დოგმატი ადამიანის დაცემისა ჩვენშივე ცოცხლდება. მეორე ეს არის ის რომ შინაგანი ცხოვრება რასაც განგვაცდენებს, რომ მიხვდები რომ კარგი ხო, სული არა, მაგრამ ფსიქიკა ხომ აქვს, სამშვინელი ხომ აქვს. აღმოჩნდება რომ ადამიანს არც ფსიქიკით და არც სამშვინელით არ შეუძლია ღმერთთან ურთიერთობა. იმიტომ რომ ფსიქიკა ხო, მე ხო ცხოველის ფსიქიკაზე თანახმა არა ვარ. სახსაც აქვს ფსიქიკა. მაღალ განვითარებულ ცხოველებს ძალიან მაღალი დონის ფსიქიკა აქვს, ისე რომ ჩვენს სამყაროში ძაღლებს თავის ფსიქოლოგები ყავთ. Ну ესეა, ექიმები და მათ შორის ფსიქოლოგები. ძალიან საინტერესოა. ხო, მაგრამ მე ხო ეს ამ ფსიქიკაზე თანახმა ვარ ჩვენ, რომ ძაღლებს ფსიქიკა ქონდეს? არა, ჩვენ ადამიანური გვინა. ადამიანური ფსიქიკა სწორად მაშინ მუშაობს, როდესაც ადამიანის სამშვინელი ანუ ფსიქიკა გრძნობს მასში ყველაზე დიდებულს, ანუ სულს. და სულს როგორ იგრძნობს ფსიქიკა, რომ მკვდარია ჩემი სული. იმიტომ არის ხოლმე, რომ ათეისტებს სული არა ის რაღაც, ადამიანს არაფერი სული არ აკითხვია. ო, ესეა. ნუ, ადამიანს რომელსაც სიყვარული არ განუცდია, სიყვარული არა ის, ვის ვინ უყვარს დღეს თუ ძმახარ ასამბო. რწმენა არა, კაცო, ყველა აფერისტია ვის რა რწმენა აქვს. და ასე შემდეგ ადამიანს რა სიმდისი კაცო იცხოვრე როგორც გეცხოვრება სიმდისი ისე ზნეობა რა სიმდაბლე სიმდაბლეთ იმან იკვეხნოს ესეთი გამოთქვა ვისაც ხო არაფერი არ აქვს. ო გაგიგიათ ანუ ცინიკური დამოკიდებულება ყველაფერი ღირებულებისადმი მათ შორის სულის უკვდავებისადმი უკვდავი სულისადმი იმიტომ რომ ფსიქიკა ვერ გზნობს სულს და რასაკეთებს მაშინ ფსიქიკა? ფსიქიკა მსახურია. ვის ემსახურება? ხორც ემსახურება. ხორც რა მიდრეკილებები აქვს ხო ძალიან კარგად ვიცი და ამიტომაც არის რომ ეს ჩემი ნება უკეთური, რატომ არის? იმიტომ რომ ხორცს ემსახურება. რასაც ხედავს, სული მკვდარია, ვერ ხედავს, ხორცი ცოცხალია და რასაც სული ხორცის ჭკუაზე დადის, შეიძლება ასე ვთქვათ. მაგრამ ასე დროს როცა ადამიანი შინაგან გონიერ ლოცვას იწყებს და შინაგან ცხოვრებას, მან უნდა ისწავლოს საკუთარ ნებელობაზე უარის თქმა. ეს ადვილი არ არის. კიდევ ვიმეორებ, იმიტომ რომ სხვა სიცოცხლე გარდა ხორცისა არა მაგდ. ახლა უარსამ თათკარიძეს უთხარი, აბა რომ ეცე რა შენ რომ მოგინდება, ხა ბოზბაშთა ჩიხით მამოდი ჭამე სხვა რამე და ცოტა ცოკი არ იშიმშილო, ცოტა თუ უარი თქვირა, გაგიჟდება, რას ლაბარაკობ მე თქვის? რას ლაბარაკობ? როგორ შეიძლება ამის გაკეთება? არავითარ შემთხვევაში ვეჟო, შენ სულელ ხო არა ხარ მე თქვის? 21 საუკუნის ადამიანი ჭკუას მასწავლი. ამიტომ ესე იგი ჩვენ აუცილებლად უნდა ვისწავლოთ საკუთარ ნებელობაზე უარის თქმა. თორე მაშინ უარი თქვათ ქრისტიანობაზე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეს კადნიერება ღმერთს მამას უწოდებთ და მე ვეუბნებით, ჩემმა ნებამ დამღალა, შენი ნებით მაცხოვრე, ღმერთო და მე ეს აღარ მახსოვს და ჩემი ნებით ცხოვრობ სულ. და როგორც კი ადამიანი გონებისმიერ ლოცვას იწყებს, აღმოაჩენს, რომ მისი ფსიქიკა მას ხელს უშლის. სულ ხო ვერ გზნობდა და ეს ტანჭავდა. ფსიქიკა კიდე ფსიქიკა რა არის? ადამიანის ფსიქოლოგია, სამშვინველი. აი მოკლედ ესე ვთქვა, ჩვენი ინტერესების სფერო სად არის? ჩვენი ინტერესების სფერო არის იქ, სადაც ხორცი ფუნქციონირებს, იმიტომ რომ ხორცს გძნობ. შესაბამისად, ჩემი ინტერესების სფერო არის ის, რაც მე ჩემ ხორცს სიამოვნებს და ჩემს პატივმოყვარეობას, რომელიც ფსიქიკის ერთ-ერთი გამოვლენა ამებს იმით რომ თქვა იქ კარიერა, იქ პატივის ცემა, იქ ტაშის დაკვრა, აპლოდისმენტები ასე შემდეგ და ასევე ესთეტიური გზნობები მაქვს, იმიტომ რომ ცხოველი ხო არა ვარ მე, ესთეტიური გზნობები მაქვს და ჩემი ესე იგი ჩემი ფსიქიკა ხარობს ესთეტიური გზნობების დაკმაყოფილება, ლამაზი ბუნება, ლამაზი მუსიკა, ლამაზი პეიზაჟი რამ და ყველაფერი, ანუ შენ ამ სამყაროს მშვენიერება თუ უკეთურება, სიკეთე თუ ბოროტება, გარკვეულად ცოდვა არა რაღაცა ისეთი საქმე, მაგრამ თან მეორე ხარეს ცოდვა, აი ამ ყველაფერით ბედნიერობს ჩემი სული და უცებ მე ვეუბნები. ამ ყველაფერს ჩაეხსენი, ცუცსაც და კარგსაც, ჩადი გულში და ეძებე შენი გადამრჩენელი და ჩვენ ფსიქიკას ეს არ უნდა, ამიტომ არის ხოლმე ჩვენ რო როგორც კი ლოცვას ვიწყებთ,
სულს ვერ აგძნობთ ერთი პრობლემა, მეორე მეორე პრობლემა. უამრავი გეგმები, უამრავი თემები და უამრავი საკითხები ლოცვის დროს მოდის ჩვენ თავში და ზოგიერი აშკარად ცოდვა და პირდაპირ დემონური და განვაგდებთ და ზოგი რაღაც კარგი რაღაცები, საჭირო, სავალდებულო, თქვათ, ხო? იმიტომ რომ მე პროფესია მაქვს, სამსახური მაქვს რაღაცა და მთელი ლოცვის დროს მოდის ყველაფერი ეს გეგმები. Და ვამბობთ, ვაიმე, რა ვქნა კაცო? რა რა ვერ ლოცულობ, იმიტომ რომ ვერ ჩაეხსნა ჩემი ფსიქიკა ამას. Და ამიტომ მე ადამიანებს განმარტოების მაგრად ურჩევნიათ ქუჩაში ისე ირნონ და ისე ილოცონ. რატომ? Unda ilotson, როგორ არა, მაგრამ აი სიბნელეს შეძმადლოც არ უნდათ. იმიტომ რომ ის ეძნელება და ეს ეადვილება. რატო ეადვილება? იმიტომ რომ დავდივარ, ხო? კივლო ვცილო, ვილოცო, ყველაფერს ვაკეთებ, მაგრამ თან ტყვეები უყურებ ადამიანებს, სილამაზეს, ბუნებას, ჩიტების ჭიკჭიკს. ანუ თან ვიკმაყო, ჩემი ფსიქიკა იკვებება იმ შვენიერებებით, რაც გარშემოა. ხოლო რამე თუ მას ღმერთთან ყოფნის უნარი არ აქვს. მას მაინც გარეთა უნდა და ცოტა ღმერთი, ცოტა გარეთა. Მაგრამ აი სულ რომ აი ეს გონების მერი ლოცვა და შინაგანი ცხოვრების სწავლის პროცესი, სიხასტური პრაქტიკა, რასაც ქვია სიბნელეში დაждდომა, ყუდროებაში, ყუდროებაში ფიზიკურათაც, სულიერათაც, ფსიქოლოგიურათაც, იქ უკვე ძნელია, იმიტომ რომ მე გარეთ მინდა, შიგნით რა ვაკეთო, არ ვიცი. გესმით? აი აქ არის ზუსტად ჩემი ნების უკეთურება, აქ ვლინდება, რომელი სიკეთეშიც კი პრობლემას მიქმნის. ამიტომაც წმინდა მამათა გამონათქმები ადრეს მითქვავს თქვენთვის, ისინი ერთ-ერთი დიდ წმინდას აქვს ნათქვამი, ისინი ნანობდნენ არა მარტო თავიანთ ცოდვებს, არამედ თავიანთ სიკეთეებსაც, სიკეთეების გამოიტირეს. იმიტომ რომ ეს სიკეთეები ხშირ შემთხვევაში არმაძლევენ საშუალებას შიგნით ღმერთს ვესაუბრო. რა მოხდა მე ადამიანი იტყვის, ნუ როგორც არის, რა როგორც არის კაცო, რა როგორც არის. ხვალ ზეგდა უნდა გარდავიცვალო. და რო გარდაიცვლები, ეს აქაური სიკეთეები რა არის? გახსოვთ ის ახარებისეული იგავი? კაცმა თავისი შრომით იშრომა და დიდ სიმდიდრე დააგროვა და ახლა ბედნიერობს. და ღმერთი ეუბნება, უგუნურო, ახლა დღეს ამ საღამოს უნდა გარდაიცვალო და მრავალი წელი რომ ემზადები განცხრომილი ცხოვრებისათვის, ამას ვის უტოვებ? გესმის, აი ადამიანის უგუნურობა ამაში მდგომარეობს, რომ ცოდვა რაც არ არის, ისიც ცოდვად იქცევა, თუ შინაგანი ცხოვრება არ მაქვს. ხოლო თუ შინაგანი ცხოვრება მაქვს, მაშინ იმ სიკეთეს, რომელიც მეძლება გარედან, იმასაც სიკეთეში მოвихმარ და მადლს მივამატებ, მაგრამ თუ შინაგანი ცხოვრება არ მაქვს, გარეთა სიკეთე, რაც ცოდვა არ არის თავის თავად, ისიც კი ბოროტებად მექცევა, იმიტომ რომ ის წარიტაცებს ჩემს ცხოვრებას და არმაძლევს საშუალებას შიგნით ჩავბრუნდე. და ასევე შინაგანი ცხოვრება წარმოაჩენს, რომ ღმერთთან ურთიერთობაში ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს ხორცს და ერთ-ერთი რაც მე მიშლის ხელს, რომ ვილოცო შიგნით ღმერთთან და ვიყო ღმერთში, ეს არის ჩემი ხორცი. და ამის გამოცდილება მეტნაკლებად მე მგონი ყოველას უნდა კონდეს, თუ რაღაცა გატყვა, თავიქ ტკივა, რაღაცა ზედმეტად ხშია, ან ზედმეტად დანაყრებული ხარ, ან რაღაცა გაწუხე. მოკლედ რა, 1000 მიზეზი შეიძლება იყოს, რომელიც ხელს გიშლის ლოცვაში, მაგრამ როგორც კი განმარტოვდების სიბნელეში, იქ აღმოაჩენ, რომ ერთ-ერთი მთავარი ხელის შემშლელი ფაქტორი შენი ხორცი ყოფილა. Da ხორცის მობილიზება და მდგომარეობა ისეთი უნდა გქონდეს, რომ მან მინიმუმამდე მოახერხოს ხელის შეშლა. იმიტომ რომ ჩვენ უნდა განვიმღრთო და გადავრჩეთ არა მარტო სულით, არამედ ფსიქიკითაც და ხორცითაც. თლიანი ადამიანი უნდა გადარჩეს, აღდგომა ამას ნიშნავს. ქრისტე აღდგა ხორცში, თავის ფსიქიკაში, ხორცშიც და სულითაც. ერთად, გესმით, ერთად მოხდა ეს ყველაფერი, თლიანი ადამიანის გადასარჩენად მოხდა. ამიტომ ხორცი ძალიან ხელს გვიშლის ის ჯერ ერთი რომ რაც გითხარითო თავისთავად ხელის შემშლელია, იმიტომ რომ ის ტყავის სამოსელია, რომელიც ამქვეყნიური არსებობისათვის მოგცა ღმერთმა, რადგან ღმერთთან ვერ გავჩერდი და მეორე მიდრეკილია პირუტყული ვნებებისაკენ, რომელიც ასევე მე ხელს მიშლის სულიერ ცხოვრებაში და გარდა ამისა ეს უძლურება ის რომ აი ერთია რაც პირუტყული ვნებები და მეორე არის უძლურება, აი უძლურება ეს რატომ იშლის ხელს? იმიტომ რომ ლოცვა სიცოცხლეა და უძლურება არის სიკვდილის ნიშანი ჩემში. თითოეული ჩვენგანის ხორცი ატარებს სიკვდილს თავის თავში და უძლურება, ჩვენი უძლურებები, დაბერება, ავადმყოფობები და ამ შემდეგ ამის ნიშანია და ეს ვლინდება ლოცვის დროს ასე. ასე რომ როცა ადამიანი დგას და ლოცულობს იმ შინაგანი ცხოვრების წესით, ლოცულობს მითუმეტეს განმარტოვებული, ან განმარტოვებული როცა არ არის და თქვა დადის მოძრაობს და ოცო, ეს არის თავგანწირული ქმედება, მოწამეობრივი ღვაწლი თითოეული ადამიანისათვის
რომელიც წესით, როგორც პავლე მოციქული გონება, მოუკლებლი უნდა მიმდინარეობდეს, არასოდეს არ უნდა ჩერდებოდეს და ადამიანის ცხოვრების თავარ საზრისად, თავარ ხერხემლად იქცეს. ეს არის ჩვენი ცხოვრების თავარი ნიშნული, ქრისტიანობა ამას ნიშნავს. ცეცხლივით უნდა იყოს, ადამიანი ხდება ცეცხლივით ამ დროს. ცეცხლივით, ჩვეულება, ეს არის მადლის მიერ მდგომარეობა. ეს არის რთული და მაგრამ არაშეუძლებელი. რთული იმიტომ არის, რომ რთულია და ამაზე ვისაუბრეთ, რომ ჩვენში ყველაფერი ამას ეწინააღმდეგება, შეუძლებელი არ არის. იმიტომ რომ უფალი გვპირდება მე თქვენთანა ვარ, ვიდრე აღსასრულამდე სოფლისა. თუ ჩემთან არის ღმერთი, რატომ უნდა იყოს რთული, როცა შინაგანი ცხოვრება და ლოცვითი მდგომარეობა ნიშნავს სწორედ იმას, რომ მე ჩემში არსებულ ღმერთთან რაღაც კომუნიკაცია მაქვს. და აი ეს ძალისხმევა თავგანწირული ძალისხმევა, რომ ღმერთი ჩემთან არის და მე მას მივაკვლიო და შესაბამისად ყველაფერი კეთდება, იმიტომ კი არა, რომ რაღაცა ისა ვარ, აღმოსავლური პრაქტიკის იოგი ვარ და რაღაცა ზე ფსიქიკური მდგომარეობა მაქვს. ამისთვის კი არ კეთდება ეს. ეს კეთდება მხოლოდ ერთი მიზნით, ქრისტე მინდა. ანუ მივდივართ იქამდე, რაც თავში ვახსენეთ, უფლისადმი უანგარო სიყვარული. ეს ძალისხმევა, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ, და სულ ვერ გავაცოცხლებ. გამორიცხული. ღმერთმა უნდა გააცოცხლოს. მაგრამ ფსიქიკაზე და ხორძეზე მოქმედების უნარი რომ მაქვს და რო გვაქვს, ეს ჩვენ ვიცით. სხვა საქმეებშიც ვიცით. რაღაცის კეთება რო გინდა და რაღაცის მიღწევა, თუნდაც კარიერულ წინსვლაში, საკუთარ ძალზე ძალისხმევა გჭირდება. ანუ იმისათვის, რომ ღმერთი ვიპოვოთ, მე უნდა ვიმოქმედო სულზეც, ფსიქიკაზეც და სხეულზეც. ჩემი ნება, ჩემი თავისუფალი არჩევანი, რომ ღმერთო მინდა ეს გატარდეს, მაგრამ სულს ვერაფერს ვერ უშვები, ეს მხოლოდ ღმერთმა უნდა ქნას, მაგრამ აი ფსიქიკაზე და სხეულზე ზემოქმედება შემილია და მთელი ასკეზა, ქრისტიანული ასკეზა, აი ეს მარხვა იქნება თუ ყველაფერი მიმართულია სწორედ იმისკენ, რომ მე ზემოქმედება მოვახდინო ფსიქიკაზე და სხეულზე. და ეს რა თქმა უნდა არ არის მთავარი სულია, მაგრამ ცირეცა შინა ერთგული თუ ხარ დიცაზე და დაგადგენ უფალი წმინდა წერილში გეუბნება, აი ცირეცა შინა ერთგულება არის ასკეტური ღვაწლი, რომელიც ყველა ქრისტიანს უნდა ქონდეს, უბრალოდ მონაზონი იმით განსხვავდება ეს კაცსაგან, რომ მას რაოდენობრივი მაჩვენებელი ასკეზისა მეტი აქვს, მაგრამ არსობრივად მონაზონი არაფერთ არ განსხვავდება ეს ადამიანისაგან. ასკეზის რაოდენობრივი მაჩვენებლით განსხვავდება მხოლოდ აი ამ ცირეცა შინა ერთგულების სანაცვლოდ უფალი დიცაზე და დაგვადგენს, რაც ნიშნავს იმას, რომ სულს გაგვიცოცხლებს და ცოცხალი ღმერთის განცდას მოგვანიჭებს ჩვენში. და აი ეს ყველაფერი რითია მოტივირებული? ეს ყველაფერი მოტივირებულია მხოლოდ ერთი რამით, რომ ჩვენ ღმერთი უნდა გვიყვარდეს და სიყვარული ნიშნავს უანგარობას. აი გახსოვთ, როცა შეიცნობს თომა უფალს, რას ეუბნება უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი. ამ სიტყვებს ვამბობთ ჩვენ ნათლობის წინ, როცა ვინათლებით აღთქმა იდება, ერთ-ერთი აღთქმა ესეთია: წამს ქრისტე მღვდელი ეკითხება მოსანაცვლოდ და მოსანაცვლოდ ეუბნება წამს იგი, ვითარცა მეუფე და მეუფე უფალი. ამ შემთხვევაში ერთ ეგივეს ნიშნავს. ამ შემთხვევაში იმგაგებით, რომ იგი არის სასუფევლის მეფე და მე მისი მოქალაქე ხვდები. ჩვენ ხო ეკლესიაში შემოვდივართ როგორც ზეცის სასუფეველში და ჩვენ მოქალაქეანი ვხდებით ზეცისა და ვის ვემორჩილებით? ვემორჩილებით მეფეს. მეფე ვინ არის? უფალი ვინ არის? მეუფე ვინ არის? არის ადამიანად მოსული ღმერთი იესო ქრისტე. ამავე დროს იგი არის ღმერთი ჩემი. ანუ სიცოცხლის მომნიჭებელიც არის, მე მას ვემორჩილები და ეს მხოლოდ და მხოლოდ უანგარობით უნდა ხდებოდეს. და უანგარო სიყვარულის გარეშე, ეხლა ჩვენ ხო ამდენ ხან ვილაპარაკეთ, დაგღალეთ, მაგრამ იცოდეთ, რომ თუ უანგარო სიყვარული არ იქნება ჩვენი ნიშნული, ეს ყველაფერი, ამ ყველაფერზე ლაპარაკი, მოსმენა, ამ ყველაფრის რეალიზების მცდელობა არის წყლის ნაყვა. არაფერს არ ნიშნავს. მე არა მაქვს უანგარო სიყვარული, მაგრამ მე თუ არ ვიცი, რომ უანგარო სიყვარული არის ნიშნული, რისკენაც მე უნდა მივისწრაფოდე, აი ეს ყველაფერი არის წყლის ნაყვა. არაფრის მომცენი. აი მაგალითად უანგარო სიყვარულის ლოცვის მაგალითი. ერთ-ერთი უანგარო სიყვარულის ლოცვითი მაგალითი არის მამაო ჩვენ, როცა ადამიანი არაფერს არ თხოვს ღმერთს გარდა იმისა, რომ მას მამაშვილობა სულს ღმერთთან. ერთ-ერთი უანგარო ლოცვის მაგალითი არის ღვთისმშობელო ქალწულო. გიხაროდე, მიმადლებულო მარიამ, უფალი შენთან. კურთხეულ რამეს თხოვო? რატომ არის ეს ლოცვა ერთ-ერთი ყველაზე
ძირფასი და პოპულარული შეიძლება ასე თქვას და ნიშტარმართველი ღვთისმშობლის ლოცვებში. არაფერს არ თხოვდა, იმიტომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ ღმერთთან ისეთი ურთიერთობა, რომ მას არაფერს არ თხოვდეთ. არაფერს არ თხოვდეთ. უფალი გეუბნება სასუფეველი ეძებს, შერაკჭირდება განა ღმერთმა არ იცის. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამგვარი ურთიერთობა ადამიანებთან. ჩვენ ხო არ შეგვიძლია ადამიანებთან უანგარო ურთიერთობა. ჩვენ ხო სულ ესე უყურებს, ოჯახის წევრებსაც კი ესე უყურებს, შვილებსაც კი ესე. რა ჩემში, ჩემში რაღაცის რეალიზება ვერ მოვახდინა, ეგება შვილმა, შვილში მოხდეს ამის რეალიზება. რა ვერ მე ვიამაყო ამით. რაც წარმატებულია ჩემი შვილი, მით უფრო მეტად ვიამაყო. აი ჩემ, ჩემი შვილია, ჩემი. სულ მუდამ ანგარებაა ჩვენში. სულ. ჩვენ არ შეგვიძლია უანგარო სიყვარული. მაგრამ ვისაც ოდნავ ერთხელ ცხოვრებაში გამოუცდია ვიღაცის ან რაღაცის, რაღაცის კიდე, ჭანდაბას რაღაც უკაცრავად ამ სიტყვაზე, რაღაცა იყოს ვიღაცის უანგარო სიყვარული. როცა აი უბრალოდ ეს იქნება სამშობლო, ეს იქნება რაღაც ხელოვნება, მეცნიერება, რავი, რაღაცა ისეთი რა, სულ რომ ბოლომდე წირავ თავს, საკუთარი თავი ვარ გახსოვს. ამ დროსაც კი ადამიანი ყველაზე დიდ ბედნიერებას განიცდის. ხოლო თუ მე ადამიანს მეორე ადამიანი უყვარს, თუ შეყვარებული ყოფილხართ, ოდესმე თუ ვინმე ყვარებიათ, უანგაროთ მართლა მზათრო ხართ სრული თავგანწირვისათვის და უფიქრებლად ყველაზე ბედნიერი მაშინ ყოფილხართ. გესმით, აი ასეა. და რა თქმა უნდა ღმერთის მიმართაც ასეა. ადამიანი ბედნი, აი ადამიანი იმით განსხვავდება, რა ვიცი ხა, ეგ არის ხო, ადამიანის თავარი ღირებულება ხო სიყვარულია, გაცნობიერებული სიყვარული, თორე ფუტკარსაც უყვარს თავის ყვავილი, ხა ინსტინქტებია. ადამიანი ყველაზე ბედნიერი მაშინ არის, როდესაც მას საკუთარი თავი დავიწყებული აქვს და რაღაცაც კი, მაშინაც კი, მაგრამ მით უმეტეს თუ ვიღაცა სრული თავგანწირვით, სრული საკუთარი თავი სრული უარყოფით უყვარს. ყველაზე ბედნიერებას ადამიანს მაშინ, ადამიანი მაშინ განიცდის. ხოლო თუ ეს ვიღაცა არის ცოცხალი ღმერთი, რომელმაც ამ ხელა სიყვარული გვაჩვენა, მაშინ ადამიანი სრულ ნეტარებაშია უკვე აქვე ამ სოფელში. ეს არის სასუფეველი, ეს არის სასუფევლის წინაგემოსხივა, ეს არის ჩვენი ნიშნული. ეხლა ამას აქცენტირებას რატო ვაკეთებ? იმიტომ რომ ჩვენ როცა აქ ვდგავართ და აღდგომის დღესასწაულში ვიმყოფები და ვბედნიერობთ, ამის გარეშე ყველაფერი ხო ჩვენს გვერდზე ჩავლილი დიდებულება იქნება. ხოლო თუ ჩვენ ყველაფერი გვინდა, ჩვენში პროექცირდეს და ჩვენ შინაგანი ცხოვრება გქონდეს, რითაც ამ ყველაფერს მიწვდებით, გვახსოვდეს, რომ უანგარო სიყვარული არის მთავარი ნიშნული. და ამიტომ მოყვას, ისევ მოყვასთან ჩამოვდივართ, ღმერთს ვერ ვხედავთ, ისევ მოყვასთან ჩამოვდივართ და ისევ მოყვას შევხედავთ. დავინახოთ, სულ მუდამ ანგარებიანი ვართ ყველასთან აბსოლუტურად. ყველასთან. ეკლესიის მიმართ ზოგადად, ადამიანის მოყვასის, ბრევლის წევრის, ოჯახის წევრის, სულ. და როცა ჩვენ ვამბობთ, რომ აი სიმდაბლე თურ, სიმდაბლე თურ, ამაში ესეც შედის. როგორ შეიძლება ადამიანი უანგაროდ გიყვარდეს და ზემოდან უყურო? როგორ შეიძლება ადამიანი უანგაროდ გიყვარდეს და მრისხანებით შეხედო? როგორ შეიძლება ადამიანი უანგაროდ გიყვარდეს და მას თავისუფლება წაართვა? გესმის, შენ ჭკუაზე მოიყვანო, როგორ შენ გინდა ისე იცეკოს, ისე იმღეროს, ისე იფიქროს. ეს შეუძლებელია, შეუძლებელია ეს. თუ ადამიანი უანგაროდ გიყვარს. უპირობოდ უანგაროდ. ასე რომ, აი ეს ყველაფერი არის ის, რითაც ჩვენ შევძლებთ, რომ გავიაზროთ, არა მარტო დღევანდელი დღე, თომას კვირა რას ნიშნავს? უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი და ნეტა არიანის, ვისაც არ უხილავ და ვწმენი. არა მარტო ეს გავიაზროთ, არა მარტო ის გავიაზროთ, რომ კვლეთით აღდგარი მაცხოვარი განვიცადოთ ჩვენში, არამედ საერთოდ სიტყვა ქრისტიანი რას ნიშნავს, სიტყვა ადამიანი რას ნიშნავს, ეკლესიაში მყოფობა რას ნიშნავს, რომ დავიბადე ამ სამყაროში და ამ სამყაროს ვხედავ და აღვიქვავ და სიცოცხლე მიყვარს, ეს რას ნიშნავს, რა პერსპექტივა მელოდება? ეს ყველაფერი მხოლოდ უანგარო, უპირობო და უანგარო სიყვარულის კონტექსში არის განსახედველი. ამის გარეშე აბსოლუტურად გაუგებარია ყველაფერი, სიმართლე გითხრათ, ყველაფერი მოემსახურება ჩვენს ეგოიზმს და ჩვენს ისევ ქვენაგრძნობებს და პატივმოყვარეობას. დაგვიფაროს უფალმა ამისაგან. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. Amin. Kristi ağzda.